მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ისევ გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 3582 დოლარი, ერთი წამით აქ ცოტა იაღლეში მაქვს, აი ესე უფრო დაინახავთ. და ვეცდებით, რომ რაც უფრო მეც მოვიგებთ, მეტ უფრო უკეთესი. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ აღწერაში არაფერი არ იქნება, აი ხო უნდა დააჭიროთ და ჩაწეროთ ზერონო უბრალოდ და როდესაც ჩემ პრომო კოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება სამი ულამაზესი სკინი, ორი დანა, ერთი ხელთათმანი, 10 დოლარს რო დაადეპოზიტებთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას, ცეცხლებიც უკიდია, აგერ თუ ხედავთ. დღეს დილით რა ღამე რა, ზუსტად 12 საათის უკან, ეხლა 2 საათი ხდება. იყო იდეალური მსოფლიო ჩემპიონატის თამაში, კაპე-ვერდე, არგენტინა და რა ვი, აი ძალიან მაგარი თამაში იყო, დავიღალე იმენა მაგ თამაშის ყურებით, ემოციები, დავდე, დავტოვე ყველაფერი და მოკლედ მაინც არგენტინა გავიდა, მაგრამ აი კაპო-ვერდე არ ვიცი, აი რა ვი, მაგათმა რო იბრძოლეს და მაგათი მეკარე და რა ვი, კაროჩე. ძალიან კარგად ითამაშეს. კმაყოფილი დავრჩი. მოკლედ. სანამ ქეისების გახსნას დავიწყებთ, ორი სიტყვით გეტყვით პირველ სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ასევე შეიძინოთ სკინებით. რეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომო კოდ ზერონოს. და ეხლა მე რა ხდება? მინდა ეს რაღაც ესე 81 დოლარი, არ მინდა ესე, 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 ესე და აბა ვნახოთ. 48 დოლარი, აბა ერთიც 37 დოლარი, პროფიტი ორი. პროფიტი სამი. აი აქ ჩავდგო ეგეთ. სამი პროფიტი გვქონდა სატო. ხო. კარგი. მოდი გავხსნათ ეს, ესე და ესე. აბა ვნახოთ. ვაიმე Redline არ ვიცი რა, მაგრამ კი რა მაქეთ გადავიდა და დავაგდერით. 65 დოლარი ან ცუდია. აბა აქ რა ღირს ეს? აი ორი გავხსნათ, მოდი ეს. ბლადსპორტი დავაგდე რა. აუ. 282 დოლარი. ეს რა გლოკია რო? აა, ყველი კაი ხარჯი მიგდი. აი ეს აღარ მინდა, ეს გავხსნათ ერთი ცალი, აბა ერთი იქნება კაის როლს, White Lotus-ი ან რამე, ესე გებია. წავედით აქედან. რამდენი გვაქვს ფული? უი, ფული ჩვენ ბევრი გვაქვს, ხალხო, ეს სულ დამავიწყდა, რომ ძალიან ბევრი ფული გვაქვს. 3500 დოლარი გვაქვს და შევარდა ეგრევე, აგერ სამი ცალი არ მიახსნა? გადადი იქით, აუ იქით არ გადავა, ეს ვერ იღებს. აქეთ ესე აღჩი. რა მხელა პროფიტია, რანაირად ბიჭო, ყველაფერი ფექტორინივ დავაგდე? ყველაფერი ფექტორინივ დავაგდე ბიჭო. 675-ის იყო და 853 დოლარის დავაგდე. საღოჩი. კაი, მოდი სანამ ხოდზე ვართ, ერთიც გავუშვათ ეს. აი აქ ჩავიკუკეთ. არ ვიცი რამდენისაა, მაგრამ ძალიან ცოტაა. იქნება 100 200 დოლარამდეც არ იქნება. 207 დოლარი. კაი, სამი ხელთათმანიც. ეს რამდენისაა? 167. აი აქ ძალიან ჩავიკუკეთ. კარგი, მოდი რახან ჩვენ ბევრი ფული გვაქვს, გავხსნათ რასტი სამი ესე, არ ვიცი, ეს. ბიჭო, რა ღირს ეს? გასაგებია. ბიჭო, ეს არ გვინდა, ჩვენ M4 გვინდა ეხა ამასთან შედარებით. M4 დააგდე რომელიმე ტო. ოპა! რა ღირს ეს? 424 დოლარი. მშვენიერია. იდეალურზე იდეალურია. აქ რა გვაქვს და რა ღირს ეს ესე? 178 დოლარი. დავაი დავუშვა. აა, ეს სიაფი ღირება. რამე ისეთ აი დამპალი ქეისი მინდა. აი ეს რა ღირს მაგალითად ამაზე. გასაგებია ყველაფერი. მოდი ეს გავხსნათ ორი ცალი. ეს წამი ბოდიში მე ზარი მაქვს. კარგი, ესეც გავიგეთ, რამდენი დაგვრჩა? 634 დოლარი. კარგი, ეს არ გაგვიხსნია, სამი ცალი დავუშვა. 300 დოლარი და რამდენი დავაგდე? პროფიტი იდეალური. მოდი გავხსნათ ჰოვლი. რაღაც ეს, რა ზიაფი 144. და 160 დოლარი გვაქვს დარჩენილი, რომელიც მოდი გავხსნათ, აი სად არის 150, აი ეს როიალი. ისეც თუ კაი ხარისხი, კაი საკმაოდ ძვირი ღირს. ელორენ დაგვიგიდი. ვნახოთ აბა რამდენი დავაგდეთ, 3900, 3000 დოლარი. მაინც 5000 დოლარის მინუსში გავედით, მაგრამ ცუდი არა. ეხლა მე წავალ აპგრეიდში. გადავალ მეოთხე გვერდზე და აი ამ ყველა იაფიან თუ ძვირიან იმებს ჩავსვამ. მოიცა რაღაც ესე და ესე. ესეც მოუმატეთ, 5x-ზე გავუშვით ეგრევე მარჯვნივ. მაგრამ ვერ გავაკეთეთ. ეს რამდენი დოლარი? 140. 276, 300, ხო არა? 2x მარცხნივ. ვაიმე გადავიდა, გული გამისდა კი რა. ძალიან მურტალი ის იყო, რა ქვია, გადასვლა. აბა ესე ვქნათ და ესე. აა ეს სუფთა მარცხენა დააგდო. რასაგებია? ეს დავარდა. 7, 7, 7-ია თან, მშვენიერი. კარგი, რამდენი გვაქვს ეხლა ჩვენ? სულ. ჩვენ გვაქვს სულ 3300 დოლარი. კარგი, ერთი წამი მაცადეთ ეხლა თქვენ. 1300 დოლარი, 1.5x-ზე მინდა, აი აქ. მშვენიერია, ეს დავაგდეთ. ეხლა მინდა ეს, ეს და ეს ამაზევე აქეთ. არა, არა. არა. აი, მინდა 6000 დოლარი. ეს ხელთათმანი მარჯვნივ. ვარდება. მარჯვნივ დავაგდეს. აბა რა. არ გადახვიდე ეხლა იქ არ გადამრიო ბიჭო, ვაიმე გადავიდა. ვაიმე რამდენი ხანი არ გაჩერდა, ეხლა გავგიჟდები. მეთქი დავაგდე და ჯიჯით ხო. კაი, არა უშავს. დაალაიქეთ ეს ვიდეო ხალხო, არხი გამოიწერეთ. ცოტა ნერვები მომეშალა, მაგრამ არა უშავს. პრომოკოდი საიტზე 0 აუცილებლად და 10% იქნება ნებისმიერ დეპოზიტზე და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშებაც გვაქვს, 10 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, სამივე ამ სკინში მიიღებთ მონაწილეობას რენდომად დეპოზიტზე. ცეცხლები ზუგდიდია. აბა თქვენ იცი, ნახვამდის.